ჩიკასთან ვარ. ვინ ხარ გოგონა? სად მიდიხარ? ერთი წამით რა. ჩიკა! ზიკო, რამდენჯერ გითხარი ჟურნალისტებს კარები არ გაუღო? ისა მე ჟურნალისტი არ ვარ. აბა ვინ ხარ? აი ეს გავიდეს და მერე გეტყვი. შვილო, ცოტა სხვა სოფლელობ. ეს არის მზიკო და არსად არ გავა. და შენ ვინ ხარ საერთოდ აი ესე რომ შემოჯლაგუნდი ჩემ სახლში, ვითომ ერთად გავიზარდეთ. იაფი ავიაბილეთები, avia.ge. მე შენი ქმრის შავ ლეგოს შეყვარებული ვარ. ვაიმე. გილოცავ. ხო, შენ იღადავე და სანამ შენ ღადაობდი ამასობაში მე ფეხმძიმედ ვარ. შენი ქმრისგან, რომელსაც შენი ეშინია. თორე აქამდე მე მომიყვანდა ცალად. და ყველაზე დიდი ტრაგედია იცი რა არის? აი ამ ხელა ქალი რომ ვერ ხვდები რომ მაგრა კიდიხარ. ვაიმე რაღაც ძალიან მეცნობი. ვაკეში ცხოვრობ? ხო. ნუ კიდევ კაი. მოდი ერთი წუთი. მოდი. მოდი. შენ აცა გოთუას დიშვილი არ ხარ? არ არსებობს. აი ამ ხელა მახსოვხარ. და რას მიყვებოდი? გამახსენე. რას გეუბნებოდი და შენი ქმრისგან შავ ლეგოსგან ვარ ფეხმძიმედ. სექსი გქონდა? არა, აბა როგორ ვიქნები ფეხმძიმედ? ბევრჯერ? მაგას რა მნიშვნელობა აქვს? არ ვიცი, არ დამithვლია. დაჯექი. დაჯექი. ამ ხელა კაცთან რა გინდოდა? თავიდან ტვინი საერთოდ ამოტუმბული გაქვს? ბატონო, მე რა მინდოდა? იმას რა უნდოდა ჩემთან? არა, ნუ დებილი ხარ, ხო? დებილი მე კი არა, დებილები ხართ თქვენ, ცოლი და ქმარი. ნუ ჯღავი, შემერყა აურა. და მეორეჯერ სიტყვა დებილს იხმარ ჩემთან კავშირში და გისური ფანჯრიდან შენი მუცლიანა. აქ თუ ხარ დაბადებული და გაზრდილი, გეცოდინება, რომ არ გამიჭირდება. და საერთოდ მისამართი რო გაიგე, სად მოდიოდი? ვისთან მოდიოდი, ეგეც შეგესწავლა ბარემ. ზიკო არ მინდა, საერთოდ არ ნერვიულობ. აა, ეგრე ხარ, რომ კაცია და ნაშეფში ივლის აწვები? შვილო, ზრდილობა გამოიმუშავე, თუ გინდა რომ საერთოდ შენთან დიალოგი მქონდეს. მე სულ ყველა მელაპარაკები დიალოგზე, მე აბორტს არ გავიკეთებ. ანუ შაგუ მაგას აწובה. ხო, მეზიზღება ეგ დამპალი კაცი. მაგრამ ცოლად მაინც უნდა გაყვე. აუცილებლად. და მომისმინე, ეხლა რაზე ხარ გადაფსიხებული, არ მოყევ ხარ ცოლად? ხო, არ მოვყევარ. გაიკეთე აბორტიო და გაგიშვებ რაღაც პაესტკაშიო თუ რაღაც. ესე იგი დებილი გონი ხარ. ბატონო? დაჯექი. ძალიან გთხოვ, მომიყევი რა როგორ შეგიყვარდა შავ ლეგო. ძალიან საყვარელია, ხო? არა. ჩიკა, შავ ლეგოს ხო არ დაურეკო? არა მზიკო, თუ დარეკავს, უთხარი რომ თამრიკო ჩაგანავაა ჩვენთან სტუმრად ხო და არ მოვა კიდე კაი ხანი. ერთი წამით რა თამრიკო ჩაგანავა არ ვარ მე. ვაიმე, ვიცი შვილო, მოდუნდი. თამრიკო ჩაგანავა არის შავ ლეგოს ბაბუდა. გაიცნობ მალე ცოლად რომ მოგიყვანს. და შენ რა ქვია? იაფი ავიაბილეთები, avia.ge.